Namaste, Mekobrebom. Ვაგრძელებ თვითონ გაკვეთილების სერიას. ეს კომპონენტები, რომელიც სერიებად მაგ დაყოფილი, არ დაგავიწყდეთ, რომ შეგიძლიათ ერთმანეთთან სხვადასხვანაირად მიაბათ ერთმანეთზე, მაგრამ გახსოვდეთ ესეთი რაღაც, რომ გახურება არის მნიშვნელოვანი და ყოველთვის აქცენტი გააკეთეთ შეგრძნებებზე და არა ამპლიტუდაზე. Amplitudit verasodes ver iknebit qmaqopili qovultis mogindeba meti da meti es unda gaxsodes amas unda atsnobierebde da uratdeba unda miaktsio shegrznebebs unda etsador isia monoprotsesit da es autsilebat migiqvans imaze upro dzvirfas miznebamde vidre raime saxis amplituda da ragats fizikuri shesadzlebloba an tundats jamteloba ეს მოქნილობა, ჯანმრთელობა, ეს ყველაფერი არის ამ პრაქტიკის, როგორ ვარჯიშებს გულისხმობ გვერდითი ეფექტი. ეს თვითმიზანი არ არის ამ ყველაფერს, ეს არის ის, რაც ხდება როგორც გვერდითი მოვლენა, როგორც თანდები ამ პროცესისა. მაშას დღევანდელი სერია რაღაც მსგავსი უკვე გაქვთ, ეს შეიძლება ითქვას ცოტათი უფრო რთული არის. შეიძლება არც არის რთული. მოკლედ იქ რაღაც ვარჯიშებს რომ მორჩები გახურებას, შეიძლება მანამდე რაღაც სხვა სერიაც გააკეთო. აი მაგალითად ეს სტანდარტული ვარჯიშები, იქ სადაც ხელებს წელავ, ან რაღაც პრესის ვარჯიშს აკეთებ, ან ესე ყანყალებ, შეგიძლია მანამდე ეს შუალედური ვარჯიშები რაც არის, ეს ყველაფერი გააკეთო, ან აი ეს ვარჯიში, ხო, ან აი ეს ვარჯიში. ეს ყველაფერი არის შუალედური ბაზისი ვარჯიშები, რომელიც შეგიძლია გააკეთო ნებისმიერი თანმიმდევრობით. ნებისმიერი მოსახერხებელი თანმიმდევრობით. ნიმუში უკვე არის სხვა ვიდეო გაკვეთილში. გაში ფეხებს. იდეაში აქ ფეხები არ უნდა გაშალო თავიდანვე. უნდა ეცადო რომ მაქსიმალურ სიგანეზე გაშალო, მაგრამ ეს თავიდანვე არ უნდა გააკეთო. იმიტომ რომ პერიოდულად რაღაც მოძრაობებით ჩვენ ფეხებს ვახურებთ დინამიურად და მერე ვშლით და ვაფიქსირებთ სტატიკურ მდგომარეობაში. დინამიკა, სტატიკა, დინამიკა, სტატიკა ერთმანეთს ენაცვლება და ასე უნდა გაჩერდე დაახლოებით 10 წუთი გრძელდება ეს სერია. შეგიძლია უფრო დიდხანს გააკეთო თითოული დაყუნება ან გაზარდო მოძრაობის ხანგრძლივობა და საერთო ჯამში გაიზრდება თვითონ ამ სერიის ხანგრძლივობაც. ეცადე რომ შუალედებში ფეხები არ შეიტანო, არ დაფერთხო, არ შეწყვიტო ხოლმე. თავიდან კი მოგიწევს, მაგრამ მერე და მერე ეცადე რომ მთელი ამ სერიის მანძილზე ფეხები კონდეს ხოლმე გაშლილი. ვინაიდან და რადგანაც აი ეს კუნთები, რომელსაც ვემიზნებით ყოველდღურ ცხოვრებაში არ ვიყენებთ, განაზებულია, გაზარმაცებულია და თუ მაგალითად უკანა კუნთს ან ნებისმიერ სხვა კუნთს სჭირდება რაღაც მოკლე დრო, რომ გავაგებინოთ მისგან რას ვითხოვთ, რომ გამოავლინოს თავისი პოტენციალი და მერე პროგრესისკენაც წავიდეთ, ამ კუნთებს ცოტა მეტი დრო ჭირდება ყველაფერ ამისთვის. აი მაგათ უკანა კუნც თუ გავაგებინებ და გავაკეთებინებ რაღაცას 40 წამში, ამას შეიძლება დაჭირდეს 1 წუთი ან კიდევ უფრო მეტი დრო. გააჩნია ვიღაცისთვის ნაკლები, ვიღაცისთვის მეტი. მოკლედ, გაშლი ფეხებს ისეთ სიგანეზე სრული შესაძლებლობის დაახლოებით 80% ან კიდევ უფრო ნაკლები. და აი ესეთი მოძრაობა. მეუტრიალდები ხან ერთ ფეხს, ან მეორე ფეხს. და ამ მოძრაობისას უნდა ჩაატრიალო ხან ერთი ფეხი, ხან მეორე ფეხი. უნდა წამოწიო ხან ერთი დუნდული, ხან მეორე დუნდული. აქ სივრცეც კი გამოჩნდება. აი ფეხს რო წამოწიო, აქ რაღაც სივრცე გამოგიჩნდება. ეხლა შენ რო დასაწყისშივე ფეხები გაგეშალა ძალიან განზე, საერთოდ ვერ გაინძრეოდი, ხო? ამიტომაც ფეხები გავშალეთ ნაკლები ამპლიტუდით, მაგრამ მე ეს ამპლიტუდა რაც დავაკელით, დავფარეთ მოძრაობით. ხელები შეიძლება რომ იყოს ეს ფისვარი გენიალური. ძალიან უყვარს იოგის ვარჯიშები.
ხელები შეგიძლიათაც აიღო იქ და ისე გამოიყენო როგორც დაგჭირდება. შემდეგ გააჩერე, გაჩერდი და შეგიძლია უკვე აი ამ დროს კიდე ცოტა უფრო განზეც გაშალო, ფეხები გაუთამამდე. ერთი ხელი სადმე უკან, მეორე ხელი სადმე წინ და ხელების დახმარებით ეცადე რომ ხერხემალი გამართო, მერე წამოიღო ცენტრში, ვერტიკალურად გაიწელო ზევით და გრძელდე და დაიგრიხო გვერდულად. დაიგრიხო გვერდულად და ისუნთქო ღრმა და მშვიდად. ჩასუნთქვა დაიწყო მუცლით, რომ პირველ რიგში გაიბეროს მუცელი, გადავიდეს ნეკნებზე და მკერდზე. მე განზრახ არ ჩერდები იმ პოზებში იმდენ ხანს, რამდენ ხანსაც გავჩერდებოდი რეალურად ვარჯიშის დროს. ამას იმიტომ ვაკეთებ, რომ ეს ყველაფერი დარჩეს თქვენთვის ვიდეო გაკვეთილად, ნიმუშად და მე ეს ყველაფერი თქვენ რითმში გააკეთოთ. თქვენ სუნთქვას მიაქციოთ ყურადღება და შეგრძნებებს და მექანიკურად არ ამყვე. ჯობია რომ ეს ყველაფერი ისწავლო და ასე ვთქვათ, ექსპერიმენტალური გზით მიაგნოთ თქვენს იდეალურ ვერსიას, რაოდენობას, ხანგრძლივობას და ასე შემდეგ. თქვენზე მოირგოთ ეს სისტემა. მე შემოტრიალდები და იგივე სიმეორებ მეორე მხარეს. ერთ-ერთი ვარჯიშისას უკვე ახსნელი მქონდა, მე მგონი თუ არა და ნახავთ ამას მოგვიანებით, რომ ამ დაგრეხვისას ჯობია რომ ხელები გამართული არ ქონდეს. ისე ქენი რომ ხელები ოდნავ მოხარო იდაყვებში და უფრო კომფორტულად გამოიყენებ. გამართული ხელი ნაკლებად მობილურია, მოხრილი ხელი არის უფრო მობილური, მეტი კუნთია ჩართული და უკეთესად ფლობ ამ დროს სხეულს. იწელები პირველ რიგში ზევით, აი თუ არ არის იოგი, ნახე რას აკეთებს, არ ვიცი ჩანს თუ არა. იოგის ვარჯიში არის. იწელები ზევით, იგრიხები გვარდულად და სუნთქავ ღრმად და მშვიდად. აქაც გაჩერდები იგივე ხანგრძლივო როგორც წინა მიმართულებისას და მე უბრუნდები ცენტს და გადავდივარ სხვა ვარჯიშზე, მაგრამ მანამ სანამ გადავალთ არ დაგავიწყდეს, რომ ჯობია რომ ყოველთვის იცოდე რომელი მხარე გიჭირს. შეიძლება გიჭირდეს ეს მხარე, შეიძლება გიჭირდეს ეს მხარე, შეიძლება გიჭირდეს ეს ხერხემლის გამრუდების გამო ხერხემლის ამბავში, ან ფეხის ცალი ფეხის მოუქნელობის გამო ფეხის ამბავში. ეს ყველაფერი უნდა იცოდე და ჯობია რომ დაიწყო სუსტი მხრიდან და სუსტ მხარეს დაუთმო ცოტათი უფრო მეტი დრო, მაგალითად 12 ჩასუნთქვა მოსუნთქვა სუსტ მხარეს, 10 ჩასუნთქვა მოსუნთქვა ძლიერ მხარეს. როცა გათანაბრდება შეგრძნებების თვალსაზრისით, მერე გააკეთებ სარკისებურად 10 იქით, 10 აქეთ, 15 იქით, 15 აქეთ, როგორც შენ საჭირო ჩათვლი. რომ გამოხვა, თუ ზედმეტი იქნება ამპლიტუდას ფეხებს შორის, ისე შეამცირებ კუთხეს და აკეთებ ესეთ მოძრაობას. თითქოს ვიღაცას რაღაცას აწვდი. ან აკეთ იღებ, იქით აწვდი, ან იქით იღებ, აკეთ აწვდი. აი ესეთი ვარჯიში. ფეხი ამ დროს სადაც არ უნდა იყოს, მიდიხარ ტერფისკენ. მაგათად ფეხები ამ ხელა ზეგა გაშლილი ხო? მაინც ფეხისკენ წადი. აი ეს მაინც ფეხისკენ, თქვათ მოხრილი ხარ ხო, ეცადე რომ მაინც ტორსის კუნთებით გააკეთო, წადი ფეხისკენ. თუ ძაა გჭირდება რა თქმა უნდა გამოიყენე ხელი. აქაც ხან ერთი დუმბულა წამოიწევა, ხან მეორე. გააკეთებ იმდე ხანს, ამდე ხანსაც ჩვენ ჩათვლი საჭიროთ. მე ვითვლი ხოლმე 800-ს. და აი როგორ 800-ს იცი? 1 2 3 4 5 6 7 8
და თუ არ გზნობრო საკმარისე, მერე ისე 1 2 3 4 5 6 7 8 მერე ისე უკვირდები შეგრძნებებს, თუ რამე დამაკდა, დაუმატებ ან 4-ს, ან ისე 8-ს. 8-8 ითვალეთ, ცეკვისასაც ასაკეთებენ და თურმე ძალიან მოსახერხებელი ყოფილა. თუ შენ გირჩევნია, ითვალე 10-10, 5-5, მაგრამ 8-8 იდეალურია. 8 პლუს 4 პლუს 8 პლუს 4 ესეთ რეჟიმში რა. შემდეგ მიწვდები ცალფეხს, ფეხი სადაც არ უნდა იყოს, ეს სადა რა ესე მიწვდე ქვევით სადმე, ტანი შემოატრიალო გვერდულად და გაიწელა. ეს ხელი არ მოხარ, უნდა იყოს გამართული, მხარი დააგრძელეს სახსახშივე, ისე რომ მხარი ყურამდე ამოვიდეს, თავმა არ უნდა იკონციალოს, ძლიერად გეჭიროს მზერა და მიმართე ზედა ხელისკენ. ქვედა ხელს ნეკნები გაამურცინე და ისუნთქე ღრმად. სახე მაინც იყოს გატრიალებული ხელისკენ, მიუხედავად იმისა, თვალები ღია გაქვთ თუ დახუჭული. აქ მზერის პოზიციას ის მნიშვნელობა აქვს, რომ კისრის პოზიციას მიყვება დანარჩენი, მიყვება ზურგი და მიყვება დანარჩენი ხერხემალი. შენ რო თავს აწევ, ეს უფრო გასწორებს ხერხემალში და მერე ტანს მიყვება ხელი. და ხელი კიდე უნდა იყოს იგივე სიბრტყეში, როგორც ფეხია და როგორც ტანი. თუ გიჭირს ამ პოზიციის დაყენება, ხელი გადადგის სადმე უკან, ხელს გაამართინე ტანი თან, ესე წინ წამოაწევინე, დაატრიალებინე და ისე გააკეთე. ქვედა ხელი გეხმარება კიდევ ერთხელ იმაში, რომ საჯდომი იდოს ძირს, ნეკნები გაბურცო გვერდულად და თავს გრძნობდე მყარად და კომფორტულად. გააკეთებ ერთ მხარეს, იგივეს იმეორებ მეორე მხარესაც. ყველაფერი გემრიელად ჩასვი, ხელი იქ იდოს და ისე იდოს, როგორც შენ ჩათვლი საჭიროდ. ეს ყველაფერი არის მხოლოდ და მხოლოდ ვერსიები და არ უნდა გამოეკიდო ამ ვერსიებს და ამპლიტუდებს, უნდა გახსოვდეს, რომ შეგრძნებებია მნიშვნელოვანი და არა ამპლიტუდა. გაბურცამ ნეკნებს, სუნთქავ ღრმად, ისე რომ ნეკნები აგიმოძრავდეს. რაც შეეხება პოზებში ძალისხმევას, ხო შეგიძლია რომ ძლიერად მიაწვე, ძლიერად გაიბურცო, ძალიან ღრმად ისუნთქო. ეს სიმძლავრეები აქაც არ უნდა იღორო, ესეც უნდა იყოს ზომიერი, ისეთი სიმძლავრე უნდა გააკეთო ყველა პოზაში, იმდენად ზომიერად, რომ პოზაში შეგეძლოს დიდხანს გაჩერება. ისე კი რომ პირველი რამდენიმე ვარჯიში გააკეთო მთელი ძალით და მე ვეღარაფერი ვეღარ გააკეთო, არა, უნდა იცოდე შენი ამპლიტუდა, შენი სიმეტრია, შენი ძალისხმევა, შენი გამძლეობა, ამტანობა, ენერგიის რაოდენობა, ეს ყველაფერი უნდა იცოდე და ამ ყველაფრის ისეთი მენეჯმენტი გაწიო, რომ პოზაში შეგეძლოს დიდხანს კომფორტულად მყარად გაჩერება. გაჩერდები და დაბრუნდები ცენტრში და გადავდივარ სხვა დინამიურ ვარჯიშზე, რომელიც მენიბარძაყისთვის კიდევ ერთხელ ისევ მოთელვასავით, გახურებასავით იქნება, კიდევ უფრო მეტად გაახურებს ამ სისტემას, რადგანაც აი ამ კუნთებს, რომელსაც ახლა ვემიზნებით, სჭირდება მეტი დრო გასააზრებლად, იმის გასააზრებლად, თუ რას ვითხოვთ მისგან. და შემდეგი მოძრაობა არის ესეთი: ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა, მენჯს დაუკვირდი, გაიზნიქა, გაიბურს, მენჯი გადაყირავდა წინ, მერე უკან. შეიძლება ერთი შეხედვით ჩანდეს, რომ მკერდით მე რაღაც მნიშვნელოვანს ვაკეთე, მაგრამ მკერდი შემიძლია გავაჩერო და მენჯით ისევე მოძრაო. აქ მენჯიდან იძლევი იმპულს, აი ამ გაზნექვით ფეხებში იგრძნობ მე გაწელვას, მოშვებით ნაკლებს. ფეხები შეიძლება აქ იყოს, ხო, აქაც. გაიზნიქე, გაიბურცე, შეიძლება ჩაეჭიდო ფეხებს, გაიზნიქო, მოეშვა. მეტი დატვირთვა, ნაკლები. მეტი დატვირთვა, ნაკლები. შეიძლება ხელები წინ დააბჯინო. მაგრამ ყველაზე მარტივი თუ ხელების გამოყენება საპირე ამ მოძრაობისას, დაგჭირდება უკან. დადებ უკან და უკნიდან წინ აწვევი. მენჯს აი ესეთ მდგომარეობაში. შეიძლება ამ ვარჯიშს რო გააკეთებ, საერთოდ ვერ მოძრაობდეს ვერც მენჯი და ვერც ტანი, მაგრამ შეგრძნება მაინც იქნება. იგრძნობ, რომ გეჭიმება მეტად, ნაკლებად. მეტი, ნაკლები და ეს შეგრძნება არის მთავარი. გააკეთებ ასე იმდენჯერ, ამდენჯერ შენ ჩათვლის საჭირო და მერე ჩერდები სტატიურ მდგომარეობაში.
ne ახლა ხელებს ესე წინ გადავდებ, შენ შეიძლება კონდეს ისე უკან, ან თუ ფეხები ამ ციგანეზე გაქვს ჩაჭიდებული იყო ფეხებზე და აი ესე იზნიქებოდეთ, ცდილობდე ხერხემლის გამართვას, თუნდაც მოხრილი იყოს, ან ხელები უკან კონდეს და უკნიდან წინ აწვებოდე. ეს ყველაფერი ისე როგორც შენ გამოგდის. თქვათ, ესე გამოგდის, დებ ხელებს, იზნიქები და ჩერდები, სადაც არ უნდა კონდეს ფეხი და ხელი. იზნიქები ისე მდგომარეობაში, სადაც გაქვს ზომიერი შეგრძნება. უნდა აცნობიერებდე, რომ შეგიძლია კიდევ უფრო მეტი, მაგრამ არ ხარ გოჭი. ელოდები და როდესაც შეეჩვევი, მოირგებ მილიმეტრობით სხეულს და ჩადიხარ. ძალიან ფრთხილად, დაკვირვებულად, გაცნობიერებულად აკეთებ ამ ყველაფერს. არ სადარგეჩქარება. რომ გეჩქარებოდეს, რა გუჩეს, მაგრამ არ გეჩქარება, არავის დღეს დღისობით არსად. აი ეს ჩადიხარ ნენელა, ნენელა ზომიერი პოზიციიდან. თვალები არაფერში არ გადგია, უმჯობესია რომ დახუჭო და დაუგვერდე შეგრძნებებს. ისო, მოდი გიშო. მოდი მას. შემდეგ გამოდიხარ პოზიდან, ფეხებს შეფერთხავ, მიიტან ერთმანეთთან ახლო ახლოს. და შემოკეცე. ეხლა ამ ვარჯიშის დროს კარგად გავწერეთ უკანა კუნთები, შიდა კუნთები და ფეხთან მიმართებაში არ გაგვიწელია ბარძაყის წინა კუნთი ოთხთავა. ამიტომ ეხლა ფეხებს რო შემოკეცავ, შეიძლება ფეხები განზეც ქონდეს, მაგრამ მოდი ჯერ შეტყუპებული სცადე. ფეხქუსლები შეატყუპე, თითისვერები ოდნა დააშორე ერთმანეს და აი ეს მოძრაობა გააკეთე. წამოიწიე და ეშვი. ნენელა, ნენელა, უნდა მოსინჯო, რა შეგიძლია. ეიქ ამ მოძრაობისას გამოჩდება სად გირჭის, სად გილხენს. ხელის პოზიცია უნდა შეცვალო თავისუფლად. მუხლების დადება არ არის აუცილებელი, მაგრამ თუ შეგიძლია რომ დადო, უნდა დადო ძირს. შეიძლება მუხლები საერთოდ ვერ დადო, იმიტომ რომ მანამდე პტერფი იყოს გასაწელი, როგორც კი გაიწელება ფეხის თითები, უფრო მეტ შვებას იგრძნობ. შეიძლება მუხლი იმიტომ ვერ დადო, რომ ხარმა არ გაგიშვას. შეიძლება იმიტომ ვერ დადო, რომ წერმა გაგიკაოს ან ბარძაყმა გაგაჩეროს. თქვათ, იდება ხო? ეხები, მე რო უკვე მენჯი უნდა წამოწიო, დაუშვა და ესე ნენელა, ნენელა მიეპარო იმ ამპლიტუდას, რომელშიც გაჩერდები, გექნება ზომიერი შეგრძნებები და ცოტახანი აცლი რო შეეჩვიო. დინამიკა გჭირდება მოსასინჯად, გასახურებლად, სხეულის შესამზადებლად. შემდეგ ჩერდები და ცდილობ რო იმ პოზიციას შეეჩვიო და შეეგუო მოდუნების დაკვირვების გზით. მერე ისე გამოხვალ ან გადახვალ ნებისმიერ სხვა სერიაზე. მე ვაკეთებ ხოლმე აი ამას, ესე დაჯდები ამ მოგვითალაიან პოზიციაში, ტერფები გაქვს შეტყვებული, ქუსლებს ისე კერა და ქუსლები გაქვს შეტყვებული ტერფებს გადაშლი და ჩახვალ ესე ამ მდგომარეობაში. იდაყვები გამოსდე წვივებს და გაიზნიქე წელიდან და მენჯიდან. ემიზნები პახებს. ესე. და გაიარე წინ და უკან. ნახე საჯდომით ნენელა ამ ყანყალისას მივჩოჩავ უკან. მერე ისე წამოვიწევი. ისევ წინ. თან იდაყვებით კარგად ვამაგრებ სხეულს. თან ტერფებსაც ვეჭინდები. შეიძლება ტერფებზე ჩაჭიდება არც იყოს საჭირო. შეიძლება იყოს საჭირო. შეიძლება ხელები ესე წვივებზე კონდეს. გააჩნია ხო მოქნილობას. ეს ყველაფერი უნდა გააკეთო იმ დოზით, როგორც შეგიძლია. თქვათ, მუცელი გიშლის ხელს, დიდი მუცელი გაქვს, პახები გაქვს მოუქნელი, მაშინ აი ესე ეჭიდები ფეხებს ან მუხლებს, გადაშლილი გაქვს განზე და ისე მოძრაობ. ტერფები ესე თუ მოუხერხებელია, კი ბატონო სხვანაირად იყოს, შეატყობა კი ბატონო და ისე ქენ. ეს დადიხარ მენჯბარძახს ახურებ კიდე უფრო მეტად. ეს მედიხარ ამ მდგომარეობაში, აქაც გაიზნიქები და ჩერდები ბოლოს.
ან ამ მდგომარეობაში ჩერდები, ან ჩადიხარ უფრო ქვევით, სხვანაირად იყენებ ხელებს. გართულება და გამარტივება შეიძლება ათასნაირად, იმდენაირად, რამდენი ადამიანიც არის. შენ უნდა გააკეთო შენებურად, უნდა გახსოვდეს ის ამბავი, რომ რაიმე ზეგარდმო უფლება და კონსიგნაცია არ გჭირდება იმისთვის, რომ რაღაცნაირად შენებურად გააკეთო ამ ყველაფრის ტრანსფორმაცია. შეხედე, რას გრძნობ, შეხედე, როგორ გამოგდის და მოირგე შენებურად. მთელი სირთულე მდგომარეობს ამაში. და რომ გაიგო, როგორ გირჩევნია, რა თქმა უნდა, სხეულს უნდა უსმინო. ერთი ორჯერ ნახავ ამ ვიდეოს, დაიმახსოვრებ, მერე მიყვები ყველაფერს შენ რითმში, შენი ამპლიტუდით, შენი სიამოვნებისთვის, შენი ჯანმრთელობისთვის, თავისუფლებისთვის, ბედნიერებისთვის. და არ სხვებს არ ივიწყებ. რომ ორჩები აქ, ერე, წამოიწე, აკეთე ფეხები, გაგურცე ხერხემალი უკან და თუ გინდა გააკეთე რომელიმე პრესის ვარჯიში. პრესის ვარჯიშის დროს ყურადღება უნდა მიაქცე იმას, რომ ხერხემალი კონდეს მოხრილი არ გაიმართო. აი ესე გაიზნიქები. სუნთქავ მუცლით, სწრაფად შეგიძლია, სწრაფად თაღრმად. ამ დროს უკეთესად გეკვეთება პრესის რელიეფი, პრესის კუნთების რელიეფი, როდესაც სუნთქავ მუცლით და მუცელი ესე მოძრაობს. შეგიძლია ფეხები წამოწიო, შეგიძლია გამართო, შეგიძლია ახლოს მოიტანო, ან ესე შეიკუმშო. ეს არის ყველა მხოლოდ ვერსიები. შეგიძლია, რა თქმა უნდა, ნელაც ისუნთქო და ღრმად და მშვიდად. მაგრამ ეს ყველაფერი უნდა იყოს ისევ და ისევ ინდივიდუალური. დღეისათვის სულ ეს იყო, მეგობრებო, რისი ჩვენებაც მინდოდა. ამ სერიას შეგიძლია მიაყოლო მწოლიარე ვარჯიშები, შეგიძლია მიაყოლო, შეგიძლია წამოჯდე და სხვა ვარჯიშები გააკეთო. ან ან ფეხებს ესე რომ შემოკეცო, ხო? მაგათად აიმის შემდეგ, ან ამის შემდეგ ფეხები შემოკეცო თურქულად და გააკეთო აი ეს არაჩვეულებრივი სერია, რომელიცაც დილის ვარჯიშებად შევრაცხეთ. შეგიძლია გააკეთო ამის მერე ეს ყველაფერი და გამოგივა ისეთი რაღაც, რომ აი ფეხები კარგად გაწელე და მერე შემოკეცე და იქ ხერხემალიც გავარჯიშე. ესეთი ამბები, ეს ყველაფერი უნდა გამიქსო შენებურად. როგორც წესი ვაკეთებთ ხოლმე როგორ დარბაზში. ვაკეთებთ მდგომარე მოთელვას კი არა, და მდგომარე ვარჯიშებს, რომელიც მოთელვის სახით არის წარმოდგენილი ამ ვიდეოგაკვეთილებში. შემდეგ გადავდივართ ხოლმე მუხლებზე მდგომარე, ან ასეთ ვარჯიშებზე, ან წყლიარე ვარჯიშებზე გადავდივართ ხოლმე, რომელსაც ვასრულებთ რაღაც აი ამ დაგვარით, ან აი ამით. და ამის შემდეგ გადავდივართ ხოლმე მჯდომარე პოზებზე. და მჯდომარე პოზებზე სანამ გადავალთ ხოლმე, ვაკეთებთ რაღაც შუალედურ მოთელვასავით. აი ესეთ სიარულს საჯდომით, ესეთ გადაქანებას, იქ ცოტა ხანი ვჩერდებით, ვიზნიქებით, ესეთი ვარჯიშები შუაში ჩაურთა ხოლმე. შეგიძლია ის ვარჯიშები, რომელიც სხვა სერიაში ნახე და ეხლა ამ სერიაში არ იყო, ჩაამატო ან თავში, ან ბოლოში, მაგრამ შუაში ჯობია, რომ არ ჩაამატო. მაგრამ თუ რაღაცა ჭკვიანურს მოიფიქრებ და გესიამოვნება და გეგემრიელება, ეგეც ხენი, რატომაც არა. სულ ეს იყო, მეგობრებო, შეგერგოთ, გაამოთ და დიდხანს გაყვეთ. მადლობა.